მოგესალმებით მეგობრებო. თუ შეიძლება როგორც მის ხმა მოგესალმებით აა рамем шუдовისა ჩვენ а უკვე 10 საათია საქართველოსში იყვით და ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ვიყურებს არა მარტო ჩვენი პარტნიორები საქართველოსში არა მეtorchoclits დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რა თქმა უნდა იმ თემაზე რომელიც არის გასაღერებული და რომელიც არის ამდგენელი თქუт ჩვენი კომპანიის ჩვენი მისი მართვის მისი ბიზნესის მართვის, თქვა შედარება ქსელურ კომპანიებთან და თქვა იმის მემართებაში. მაგრამ და როგორ როგორ შევქნათ და როგორ წარმოადგინოთ, ესე იგი წარმარტებული ბიზნესი. მაგრამ მანამ მე გითხრათ, რამოდენმე სიტყვით იმ თემატიკაზე და იმ ინფორმაცია, რომელიც სულ რამოდენმე დღეში გვექნება საქართველოში, ისეთ ყველა და ვინც არის ის მისთვის ვიდრე კიდევ და გავმეორდები, რომ ამ თვეში, სულ რაღაც 2-3 დღეში, ესე იგი შაბათს და კვირას თბილისში ჩაბმზანდება ჩვენი კომპანიის Skyword Community-ის ერთ-ერთი დირექტორი ბატონი ფრანჩი შექსოლარი და რომელთანაც გვექნება ჩვენ თბილისში კონფერენცია. ესე იგი გორძღიანია კონფერენცია მოგახსენებად, ის ჩატარდება ам აულა პარში არის ასეთი ქუჩა, წურწუმიას ქუჩა, სასუ რამადა და იქნება ტრანსლირება ამ ჩვენი შეხვედრისა ზუმის მეშვეობით როგორც ქვეყნებში, ასევე სხვადასხვა ქვეყნებში ਸਾდაც ჩვენი პარტნიორები არიან. და მთავარი რა არის, რომ თავი ეს არის, რომ ეს არის ამ პანდემიის შემდეგ, პანდემიის შემდეგ ფაქტობრივად პირველი შეხვდა ასე ცოცხალ რეჟიმში კომპანიის წარმოადგენლებთან. იცით თუ არა რომ ვინც ძველი ბძანდება ჩვენი ჩვენი კოლეგა და პარტნიორი და ვინც ახალია, იმაც იციან ალბათ, რომ ჩვენ ხშირად გვიწევდა საქართველოს ჯგუფს სხვა სხვა ქვეყნებში და მათ შორის საქართველოს ისეთ ჩამოსული კომპანიის დირექტორატი, სხვა სხვა კონსერვატორმოადგენლები და ასე უშუალოდ ოფლაინ რეჟიმში როიტყვიანთ, ცოცხალ შეხვედრაში ძალიან ძალიან ბევრი თემატიკა განხილულობდა. ძალიან დიდი ესე იგი საინტერესო კონფერენციები, საინტერესო შეხვედრები და ამან განაპირობა ზუსტად ის თავის ძ რო საქართველოს გუნდი ერთ-ერთი წარჩინებული იყო და ძალიან დიდი შედეგები он так албатონი მზია განდება იგი თქვე საქართველოს რეგიონალურ განვითარების კურატორი და ამას წენად ისაუბრა მან რომ სადღაც მილიონახევარზე მეტი დოლარის ინვესტირება მოხდა ამ პატარა ქუეყნიდან უშუალოდ ესე იგი საქართველოს მოქალაქეების ჩვენი მაცხოვრებლების ჩვენი პარტნიორების მიერ ეხლა რუსიას საქმე მოიქცებოდა 2014 წლიდან არსებობს კომპანია Skyward Capital-ის სახეთ, ეხლა Skyward Community-ის სახეთ, ეს უბრალოდ, ну, ცולה მოყთა დასახელებაში, თორემ AZRE, э, იგივეა, ფუნქცია იგივეა. ჩვენ ვართ ინვესტორები, ჩვენ count investis ფორმით რას შევიდივართ და ვაკეთებთ ინვესტირებას კომპანიაში, რათა ის ტექნოლოგიები, რომლებიც სახალხო ტექნოლოგიები, რომლებიც გაჩნდა კომპანიას მის მიშეობით მოხდეს შემდგომში ტრანსპორტის გამართვა, გზების მოწყობა და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს იყო ნუ იმ პოლიგონზე, რომელიც ბელარუსში იმყოფებოდა, ეხლა იცით, რო არის კიდევ მეორე პოლიგონი, რომელიც არის დუბაში, გაერთიანებულ ემირატებში და ყოლა ამ კმედებაში ჩვენი ინვესტორების და ნებისმიერი ინვესტორის რაღაცა გარკვეული წილია. და ძალიან ხშირად უკვე გეკითხებიან, რომ და ჩვენს ნებისმიერ ჩვენთანაცაც უსვათ ჩვენთანს და ჩვენს ახლობლებს თქვა კითხოს თუ רוდის მოხდება განხორციელება, როდის მოხდება бирჟაზე გასვლა, როდის მოხდება დივიდენტის მიღება და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. Ну, es ჩვენ ვიცით, რომ 15 ეტაპი და ამოიწროს და ამის შემდეგა დღეს ეხლა უკვე არის მე-14 ეტაპის დასასრულს ვართ მისულები, მე-15 ეტაპი, აი, დღე-დღეზე ალბათ გადაწდება და ყოველ ამისათვის ძალიან კარგი არის და მართლა მე ძალიან მსიამოვნებს, რომ ბატონი ფრანტიშეკსოლარი ჩამობრძანდება, საქართველოსი ჩაატარებს 2 დღიან შეხვედრას და ყველა ის კითხები, რომელიც ჩვენ გვაქვს, უშუალოდ ერთ-ერთი ხელმძღვანელისგან, დირექტორატის წარმომადგენლისგან იქნება, ესე იგი პასუხგაცემული. ამიტომ მე ერთ რამეს გთხოვთთ მეგობრებო, რომ დაუპატიჟოთ მაქსიმალურად ჩვენი პარტნიორები, დაუპატიჟოთ სტუმრებიც მე დღეს ერთ-ერთმა ჩვენ მე პარტნიორმა მეწერა რომ აი თუ შეიძლება სულ ახალი რომ დაუკავდიჟო შეიძლება კიდე რომ უნდა დაუკავდიჟოთ იმიტომ რომ ჩვენ აღარ დაგვჭა ბევრი დრო იცი რა იწურება მე14 ეტაპი და კაცმარიცის მე15 ეტაპზე გადასვის რო შეიძლება სულ რაღაც რამოდენ ესე იგი დღეში თუ თვეში თუ კვირაში მოხდეს შესხვიდვა სრულად ამ მე80 ეტაპსა ეტაპის იმიტომ რომ დიדיה დაინტერესება უკვე სერიოზული ქვეყნებისა დიדיה დაინტერესება როგორც ბიზნესწრეების, ასევე სახელმწიფო სტრუქტურებისა და ამიტომ ამიტომ ახალი მოწვეული ჩვენის მიერ მოწვეული ადამიანი არის ის, ვისაც ეძლევა შანსი, რომ თვითონაც ჩაერთოს ამ მართლაც დრო ღირსესაინშნავ პროექტში და თვითონაც გახდეს ინვესტორი. ამიტომ რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენ უნდა მივიდეთ და თუ იქნება საშუალება და geknebat survey-ს და საშუალებაnablat იქნება ა მოიწვიოთ ახალი, ა ვთქვათ თქვენი ახლობლები, პარტნიორები, რომ გააცნოთ, გააცნოთ ამ პროექტის შესახებ. ა მე რატო ვაბობ ამას და ასე უსო ხას, ამას მე სულ მალე გაჩვენებთ სლაიდებში და ამ შედარებებში, რომლებსაც წარმოგვიდგენთ ცოტა მოგვიანებით. მაგრამ თავი დავუთმავ ressia, რომ ა იმ ფონზე, რაც თემს ოფლიოში ა реалис было 2-3-чниц манзилзе, хо? 2 цელი иго, раз сасаули эпидемия ам ковидისა, შემდეგ коვიდი თითქმის თითქოს დასრულდა და დაიწყო, ну, არ ვიცი, საშინაება რასაც ომიქვია, რუსეთ-უკრაინისა და ფაქტობრივად ადამიანები, ადამიანები ვეღარ თქვა ისეთი უხერხობებით, ისეთი ინტენსიობებით ვეღარ ხდებით ერთმანეთს და აი ამის ფონზე ნამდვილად კარგია, რომ მობძანდება, ჩაბმძანდება ბატონი ფრანტიშეკი აა არის ის ჩვენი ქვეყნის ჩვენი აა ქალაკის დიდი მეგობარი, ძალიან განათლებული, ძალიან ისეთი ადამიანი არის, რომელსაც მართლა უყვარს საქართველო, მართლა უყვარს ჩვენი გუნდი და მე მინდა რომ დავესროთ მაქსიმალურად, ნახოთ, მოусმინოთ, ნებისმიერ შეკითხებების დავუსვათ. ის არის ძალიან ესე იგი კომპეტენტური ადამიანი და მისი სტატუსიც ადლოს ამას მას უწევას, რომ ნებისმიერ ჩვენ შეკითხვაზე გაგცეს პასუხი. ასე რომ, გელოდებით, ესე იგი, 25-ში ა საცხოვრო рамада არის წორწუმეას ქუჩაზე, საუბრის მეტროსთან ახლოს. ძალიან კარგი საცხოვრო დედი დარბაზია და მაქსიმალურად ეცდებით, რომ თქვენთვის იქ კომფორტული გარემო შექმნათ. და რა თქმა უნდა, საკნიანი გარემო. ეს ასე ინფორმაციისაა. ეხლა რა შეიძლება ჩვენ თემატიკას და მოდით მე გადავალ უკვე შინარსში. აა ჰוקაცრავად ეხლა ჩვენ ახა რუსულად რუსული მეტარეს რა ქუე цар წერეთ მაგრამ მე ესები რო გადაგითაკოთ. ესე იგი, რა განსხვავება არის Skyword Community-ის, ესე იგი ჩვენი კომპანიისა და ტრადიციული Excelur Marketing Shores-ის? ну поняли ძალიან ხშირად მოგსვია ჩვენ ეს საუბარი საძგ ეტაპზე მაიც თავის დროზე რომ იცით რა ეს ეს ხო ყველამ ვიცით ეს ქსელურია ეს არის და ну რაღაცნაირად აი ეს შიში სინდრომია თუმცა მე ვიტყოდი რომ ქსელური მარკეტინგი კარგი ქსელური გამართული მარკეტინგი ნამდვილად არის чуდი рамдам סופליוס ესე იგი ეკონომიკის ძალიან დიდი პროცენტს сарпроизводкен და ქსელური მარკეტინგის მიერ ესე იგი ეს შექმნილი პროდუქცია თუ გამომუშავებული танხები. მაგრამ მოდი მივყოთ ჩვენ თამედმერობით თუ რა არის, რა წარსწადგეს ჩვენი ტექნოლოგია, ჩვენი კომპანია და რა ოპერატორები აქვს მას ქსელურ მარკეტინგთან. პირველად რაც მეგობრებო უნდა ითქვას, ნებისმიერი ბიზნესი, ნებისმიერი э, вдвох сахისა არის თურჩენ რას ვაწვით ბაზარს. ნუ ბაზარი ახლა გლობალური თິດლება, თქვათ ის არეალი, სადაც ჩვენ საქმიანობთ. თქვენი ძიტრო Skyward community თქვენ სოფლუს მასშტაბით აა საქმიანობს. მისი მისია არის, რომ მოხდეს ამ მისის და ტრანსპორტის ჩვენ ტექნოლოგიით შექმნილ ტრანსპორტით მთლიანად ფაქტობრივად ჩანაცვლება первый этот абзац э да, в общем, теляаны, э, всякие коммуникацийების, сатраспло коммуникаციების დიდი წილის აფერა. და რატო არის ეს ნიშანი double-v და რატო არის ეს საჩურო, амаდესაც ცოტა მოგვენებით მოგახსენებთ. э ицит თქვენ არის ასეთი excelur marketing-ში არის ასეთი ცნება киосаკის квадраტი და ицит თქვენ გამის შესარખებთ და გაჩვენებთ მაგას უფრო დაწვრილებით დეტალურად. და მე სამი რაც არის თქვენ პირადად იმ თქვენს ბიზნესში, იმ თქვენს კომპანიაში რომელსაც მუშაობთ, გაქვთ არა რაიმე წილი. აი ეს არის უმთავრესი, იმიტომ რომ მეუბნები ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი კომპანიებია და ეს იქნება მაღაზიათახსედები თუ რაც, სადაც არის დაკერებული ადამიანი, მუშაობს დღეს, ღებულობს რა slags გარკვეულ ჯამაგრი, შეიძლება მე შეიძლება ناقლებს, მაგრამ როცა ის იქედა მიდის, მას არაფერი კარჩება და ეს თქვენ ნათელი მაგალითია, ალბათ ძალიან ბევრი თქვა იგივე სუპერმარკეტების ქსელები და ანუ აფთიაქების ქსელი თუ სხვა სხვა, თუნდაც საბანკო სისტემა. ადამიანი როცა მუშაობს, მუშაობს, ღებულობს ხელფასს, ჯამაგს, მაგრამ როცა მიდის, მას ისი კარანარი ესე იგი ან წილი ან პროდუქციის სახედან ვთქვათ დივიდენტის სახით არ ეძლევა. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი, რომელსაც ჩვენ ახლა გავამახვილებთ შემდგომში ყურადღებას. ესე იგი, ქსელური მარკეტინგით არის და მის ცენტრებში არის სადღაც 5000 მეტი კომპანია, რომელთაც ფაქტობრივად არის წარმობილი ამ ცენტრებისა და სხვადასხვა სისტემაშია შედავთ თქვათ თქვენ სააფტიაკო სისტემა, არის თქვათ იგივე ეს საოჯახო თქვათ ეს შამპუნები თუ აი სარეწმის ფუნდები თუ რა რააც არის ამ სისტემები და ნუ ფაქტობრივად რო ჩავთვალოთ ასეთი სისტემით შესაძლებელი არის რო გამართული ბიზნესი წარიმართოს და ხდება რა ამის შემდეგ. ა მე წეღან მოგახსენეთ კიოსაკის კვადრატის შესახებ. ეს არის ძალიან ცნობილი ცი თქვენ ბატონი კიოსაკი ბიზნესმენი რომელსაც შექმნა ეს კვადრატი და გაკეთა ფულის დენადობის თავისი სისტემა, თუ სად არის ფული. ავიღოთ ასეთი რამ. არის პროდუქცია, არის ფული, მაგრამ ვისთან არის, ვისთან ხვდება. და აღმოჩნდა, რომ ოთხ ნაწილად იყოფა ეს ყველაფერი. პირველი ეს არის დაქირავებული, ესე იგი, მუშა. ისა მმსახურე მუშაზე არასაუბარი. დაქირავებულ მმსახურეში შედის არა მარტო ეს მუშა, რომელიც მუშაობს, თქვა და რაღაცა ქარხანაში არამედ იგივე დაქირავებული პედაგოგი დაქირავებული თქვათ თუნდაც მინისტრის თავრობის წევრი იტო იმას კირა ეძლევა ხელფასი ეძლევა ჯამაგრი ეძლევა წეგა მეტყვი რომ არ აქვს უშლობა რა რაოდენობისა მაგრამ არის ერთი რა ის მუშაობს машин ის არის დაქირავებული და მუშაობს ხელფასზე როცა ის მიდის იმ სამსახურიდან ან პენსიაზე ან ნუ რა ვიცი გადავიდა სხვაგან ის უკვე ფაქტობრივად იმ სტაბილურ ხელფასს რომელსაც ღებულობ და ერთი პლუსი აქვს მაგას უ თითქოს სტაბილურია ეს ხელფასი, მაგრამ შემდგომში მისის წასვლის შემდეგ მას უკვე ფაქტობრივად ესე იგი ხელფასი არ ეძლევა. და წარმოიდგინეთ რომ ასეთი კოპილა, ასეთი სოციოს მასშტაბით ყნევა იჩენს რა არის 95% მოსახლეობისა. ესე იგი მუშაობს დაქირავებულ ნახე ისე კი მომსახურეთ, მოსამსახურეთ. ეს იქნება თვითონ ფიზიკურ ისროვით თუ გონებრივი ისროვით თუდაც კიდევ ვიმეორებ, თოთაც იყოს მინისტრი, ამიტომ იქიც არის დაქრებული. ა მეორე ეტაპი რომელიც და და რაც თავარია 95%-ში დაქრებულებში. ფული თლიანი ნაკადის, ფულის მხოლოდ 5% არის მოძრაობს. ესე იგი, მათი ჯამაგირი, მათი ასაღები თანხა შეადგენს მხოლოდ 5% ყველა იმ, თქვათ, მოცულობისა, რომელიც წреаლებს. აი, თუ ავიღებთ ჩვენ 100%-იან წელს რაღაცა გარკვეული თანხისა, რომელიც წреаლებს, ამ 95% ადამიანებს ხდება ერგება მხოლოდ 5% ამ თანხისა. ეხლა გადავიდეთ მეორე, მეორე, ესე იგი, კვადრატზე რო თქვათ, ეს არის მეწარმე. ეს წარმოდგენს, ну шеня сазарму, втват, гакс салонი, втват, гакс რაღაცა მაღაზია, гакс რაღაცა წარმოება, რაღაცა, ну, акетებ втват avege-ი შეიძლება თუ რაც იქნება, ан сахелосно, მაგრამ აქ არის ერთი ра. Аغمოთارو, фактобреват, фактобреват. А ты квен пирадат армушоут мант? კი, შენი საყუთება არავის დაკრებული ახლა, მაგრამ თუ შენ პირადად არ მშობდა ყოველდღიური ფიზიკურ ესე იგი აქტიობას არ აკეთებ, ნუ გაჩერდება ეს შენი წარმოება და ვერაფერსაც ვერ მიიღებ. ესე იგი მაღაზია რომ აქვს მე ჩემე, თქვა და არ გავხსენი ერთი კვირა. ნუ რა მოხდება? მოხდება ის რომ მე ერთი კვირის განმავლობაში ვერაა მოგებას ვერ ვერ მივიღებ, რადგან რეალიზაცია ვერ მოხდა იმ თქვა მაღაზიის მე შუებდი. ესე იგი მე წარმე რომელიც რომელსაც აქვს თავისი კერძო ბიზნესი, აი ვთქვათ, ნორმალური ცირე ბიზნესია თუ საშუალო ბიზნესი ჩავთვალოთ ასე, მაგრამ ყოველდღიური რეჟიმი შუა იყოს თვითონ ეგ, ჩართული პირადად, რომ მას კონდეს შემოსავალად. მესამე კვადრატი არის, მეგობრებო, და დააკვირდით, რომ ესე იგი, ამ მეცარმესადა იმას შორის 5-5% 5%ია ფულისა ტრიალებს ამ ხარაშში რო ვთქვათ. არის ბიზნესმენ бизнесмен жо кое არის რო შენ გაქვს შენი საკუთარი ბიზნესი კი ბატონო შენ არ გაქვს ყოველდღიური ესე იგი მოვალეობა თუ თქვა საჭიროება უფრო სწორად ესეთქო ეკლემანაბატნატყამი რომ შენ ყოველდღურად იყო ჩართული ამ საქმიანობაში რადგან შენ ყავს უკვე აი ეს დაქირავებული დაქირავებული ხალხი რომელსაც არის მენეჯერები რომლებსაც არის თქვა გამყიდველები რომლებსაც არის თქვა იქ სხვადასხვა а, вოთ, э, э, дарга სპეციალისტები, შენ ბიზნესმენი ხარ, მაგრამ მაქალს არის ერთი რა. მაინც უნდა გქონდეს пульსზე ხელ დადებული, იმიტომ რომ შესაძლებელია ბიზნეს ახასიათებს ხშირად ცვალებადობა და ასე როგორი, э, მე საერთოდ არ შევეხები ამ საკმეც და, ну, мисит мова, თქო მართალი არ იქნება. თუმცა, რა თქმა უნდა, شنو უკვე შეمسავლები შეხადونه გაქვს შენ თავს უკვე აძლევს საშუალებას რომ ну რაღაცა გარკვეული საკუთეს სერიოზული კონებად შეიძლება ძინო და სასუნნებთა წახვიდე ოჯახის ერთთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაგრამ მაინც ხარ ესე იგი ამ შენს ბიზნესთან უર્ტერთობაში შენს ბიზნესთან უર્ტერთობაში იცი თქვენ ალბათ ასეთი ადამიანები რომლებიც არის საკმოთ უკვე, თქვათ, შეძლებულები, მაგრამ, აა, მათი, როგორიც თქვათ, დღის განმგეც ცოტა აა უკეთეს სერვისი აქვს, იმიტომ რომ ფაქტობრივად სულ შრომაში არის, იმიტომ თავისი ბიზნესები აქვს და იქაც აა მისი ყურადღება, მათი ყურადღება აუცილებელია. თუმცა ეს რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ეს არც მეzarmeა უკვე და მით უმეტეს არ დაქერაებული მუშაკე, იმიტომ რომ ეს უკვე თავისი ბიზნესი აქვს და თავისი საკუთარი ნორმალური შემოსავლები აქვს, მაგრამ ეს არის დამოკიდებული, რა ბაბ როგორც შემოსავლთან, ასევე რისკებთან და ამას შემდეგ და ამას შემდეგ. აი მეოთხე კვადრატი, აი ყველაზე საინტერესო რაც შეგვიძლია ახლა ჩვენ აი კიოსაკის კვადრატის მეშვეობით შემოგთავაზოთ, ეს არის ინვესტორი. რა არის ინვესტორი? აი თუ ზემოთ ჩვენ ბიზნეს ლამბობთან მეწარმე ვარ ლამბობთ ეს დაკერაებული თავისთავად დაკერაებულია და რასაც ვთქვათ აქვს ვთქვათ ფუნქცია იმას აკეთებს ვთქვათ მეწარმე პატარა მეწარმე ან საშუალო მეწარმე ან ბიზნესმენი აქ საუბარია როდესაც შეგაქვს თახა გარკვეული რისკის ესე იგი მეშვეობით რაღაცას აკეთებ რაღაცას ვთქვათ აბანდებ და ვთქვათ იმ ცვლილებები და თქვენ მოგეხსენებათ აი ბოლო პერიოდებში მას სასაულო სასაული ჩულებები ინფლაციები და ნუ რა ვიცი ძალიან ბევრი რამ მოხდა რისკია ეგ მაც რისკის ფაქტორია ამიტომ შენ ხარ დაზაბული იმაში და ამიტომ ის ბიზნესიც ყოველთვის ხარ ფაქტობრივად ჩართული და ასე მე წარმე ინვესტორი რას შვება ამ დროს ინვესტორი ის დროს ის თანხა რომელიც შენ გაქვს ის მუშაობს შენზე შენი ჩართულობა ამ დროს არ არის აუცილებელი იმიტომ რომ შენ გაქვს ინვესტირება გაკეთებული რაღაცა დარგში, რაღაცა საქმეში და ის მუშაობს, ის მუშაობს იმ ბიზნესმენების იმ მეწარმეების იმ მომსახურების, პერსონალების მენეჯმენტით და შენ იქიდან ღებულობ მოგებას. ესე იგი შენ ფინანსურად ხარ ძალიან თავისუფალი, რისკები შენი არის ნაკლები. იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს ханжа პულიმუშოუშენზე და აქვს გამოთავსებული დრო გამოთავსებული ესე იგი საკმაოდ დიდი ვთქვათ შესაძლებლობები და ფინანსური წყარო და ამას ქვია ფინანსური ფინანსური თავისუფლება ესე იგი აღმოშტარო ინვესტორი არის ის და მისი განსხვავება ხუფთა შედარებით და ოპერატორისობა ეს არის ფინანსური თავისუფლების ესე იგი ასეთი კონა. და წარმოიდგინეთ ადამიანისთვის ეს არის ყველაზე დიდი მისტრაფება და რა ხდება ახლა ამ დროს. ჩვენ წეგან აგიჟებთ რომ საერთო თანხის საერთო თანხის რაოდენობის აი პირველ ორ ჯგუფს თუ ვიტყვით არის 5% თანხისა მოდის ამ ხალხს რომელიც არის 95% ადამიანების რომელზეც არის დასაქმებულები აქ. და მხოლოდ 5% დასაქმებულებს დასაქმებულებს არის ბიზნესმენები და მე თვითონ ეს ინვესტორები და აქ მოდის 95% ფინანსური ნაკადისა, ესე იგი თანხის განუსაზღვრელი და დიდი რაოდენობა მოდის ამ ორ ესე იგი სეგმენტზე. აი ეს არის ქეოსაკის კვადრატი და ეს არის ის ოპერატესობები, რომელსაც ჩვენ საუბრობთ. эхла, мეგობრებო აა ნუ განვიხედავთ განსხვავება Skyword community-სა, ესე იგი ჩვენი კომპანიისა და განსხვავება tradiciul excel-ის კომპანიებს შორის. რა ხდება? ეხლა აი ხედავთ თქვენ თქვენს ეკრანზე Skyword community-ის აა თქვაт схემას. აქ არის ის რომ აა ჩვენ ბეცერან მოგახსენოთ რომ 2014 წლიდან უკვე ეს ტექნოლოგია მუშაობს ჩვენ კრაउड ესე იგი ინვესტის მეშვეობით აა შევდივართ და ვართ პარტნიორები და ვაკეთებთ რაღაცა თქვათ გარკვეული თანხის თქოს შენატანს ხო ჩვენ ამ დროს მეგობრებო ცირე არის ეს თუ დიდი თანხა ფაქტობრივად ვართ ამ კატეგორიაში, რომელსაც წეგან გეჩვენათ, რომელსაც ქვია ინვესტორი. იმიტომ ჩვენ ვართ ინვესტი ჩვენ ვაკეთებთ ინვესტირებას, ინვესტირებას ტექნოლოგიაში, ინვესტირებას ახალ ტექნოლოგიაში, რომელსაც ქვია მეორე დონის სატრანსპორტო, რა თქვათ, სისტემები, ხო? და რა ხდება, რომ ჩვენ უკვე გვაქვს ა წილი ტექნოლოგიაში ჩვენი შენატანის მიხედვით. ნუ რა თქმა უნდა, ვისაც რამდენი აქვს შენატანი, იმის მიხედვით პროცენტულად, მაგრამ ყველანი ვართ მეწილეები. წარმოიდგინეთ თქვენ ჩვენ წეგან ნახეთ სხვა სისტემები, ხო, იგივე ქსელური კომპანიებისა და თუ ამოვარდები ქსელიდან, ნუ ამას მე დეტალურად გაჩვენებთ კიდე, შეფაქტობრივად აღარ ხარ მეწილე და არანაირი გათემასთან ფინანსური ურთიერთობა არ გაგავშირებს. გარდა ამისა, ა კომპანია აკეთებს იმას, რომ დივიდენტების სახით ესე იგი 20%-ან მოგება მოგebas ანაწილებს ა პარტნიორებსზე, ესე იგი ჩვენზე, ინვესტორებსზე. არის შეთანხმულობითი, ნუ ჯვარცერია ყოველს, მაგრამ რაიმერო მოხდეს ადამიან რო გადაეცვალოს, მას აქვს ესე იგი მისი თავმოყადე, იქ არის და ჩვენ და სამწუხაროდ საქართველოს ის იყო რამოდენმე ფაქტი, მაგრამ გავაკეთებინათ ეს, იმიტომ კომპანია ამას ძალიან სკულპიოზურად თუდგება, ესე იგი, ну, მემკვიდრეებზე გადადანაწილება, ну, იქ არის პირველი კატეგორიის მეორე დონის, ну, სხვა სხვა რამ არის. ახლა ზღმათ არ შევალ ამაში, მაგრამ ეს რო არიcargareba ადამიანის მიერ გაკეთებული ინვესტირება, ეს არის ფაქტი. ეხლა ჩვენ ა ფაქტობრივად დამამთავრებელ ეტაპზე ვართ უკვე Skyward Community-თ და ყველა ინვესტორი, ესე იგი, უყურებთ რომ ა შემოსავლების, ესეი პასურ შემოსავლების წყაროს ველოდებით. ეხლა რაც ეხება Excelon Marketix, ეს არის ан онда იყოს саკონელი, ан პროдукცია, ხო? ბონუს ღებულობს, რა თქმა უნდა, ქსელური მარკეტინგიდან, მაგრამ მის მიერ გამომუშავებულს, ესე იგი, ან გაყიდული პროდუქციიდან, ან შეძენილიდან, ან მის მიერ მოწვეული ადამიან რომელიც, თქვათ, შეიძლებას, იმისგან ხვდება ბონუსი. და ხოლოт 5-10% ამ აა ესე იგი, ქსელური მარკეტინგში მომუშავე ადამიანები და galaxyan უკვე მოგებებს და galaxyan იმ შემოსავლებზე, რასაც ქვია пассивური შემოსავალი. ესე იგი, შენ ამოგდის რა სხვა დონიდან მოგება 5-10%. მაგრამ დასრულდება ეს, თქვა ეს იგი ყოველდღიურ რეჟიმში უნდა იყოს ახლა. ესე იგი, ამოიწურება და აი განსხვავება Skyward Community-სა ის არის, რომ შენ ჭება шесть <shan> млрд щедzeniли инвестиции, shen gaqs sheni gargweuli tsili, esegi <clears throat> tehnologiis metsili khar faktorivat da imis gamoqeneba shegizlia shen, rogorts dividendebis sakhit, ase shemdegumshi, tvkat birzhaze gasvish shemde gaqidvis sakhit an povočtus daito ro rogorts pasivuri shemosavlebis tsqaro. Ai es aris uh, zalian აა, მაგალითად, ყველა ინვესტორი, მე წელამთქვი, ყველა ადამიანი, რომელიცაც გააკეთა თუნდაც ცერად ინვესტიცია, ყველა ფაქტორი, რომელსაც არის ინვესტორი, აქ 5-10%, რომელიც Excel-ურ მარკეტინგში gadis kholot mogebaze, seriozno mogebaze, აქ არის საუბარი ყველა ადამიანზე, რომელიც მოვიდა, იმიტომ რომ იმან თავისი შენატანეთ აიღო და შეიძინა რაღაც გარკვეული გარკვეული რაოდენობის აქციები. ეხლა ის დროა და დამწილად არის ეს რო რომ ძალიან საჭირო არის რომ ზუსტად ვიცოდეთ და რომ სწორად ჩავდოთ ინვესტირება. ისი თქვენ მეცღან მოგახსენეთ, იგივე აა პანდემიის დროს, იგივე ახლა უმის დროს, იგივე ისი თქვენ ძალიან სერიოზული კატაკლიზმი ხდება სოფლიოში, როგორც თურქეთის მის ისურა და საერთოდ არის ერთი რამ, რომ თანხა ქანქის ჩადების ისტორია ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული და ამისათვის ჩვენ ვთავაზობთ ადამიანებს რომ ესე იგი Skyworld community თავისი თავისი ესე იგი თავაზობს თავის თავს რომ ნორმალურად სწორად მიზნობრივად მოხდეს ჩადება ინვესტორების ეს არის სტრუქტურის ესე იგი Excel-ის გამיתარება შედიცით თქვენ რომ ფაქტობრივად მოწვეულით თქვენს მიერ მოწვეული ადამიანი, რომელიც რომელიცაც თქვენ მოიწვევთ, იქედათ შემოგდევთ გარკვეული გარკვეულკერ ძალიან სუყე პროცენტი 15 პროცენტი, თლიანი მის მიერ გადახდილი თქვა შენატანი ინვესტიციისა და სხვა სხვა დონეზე სხვადასხვა არის საკმაოდ დიდი პროცენტველია საუბარი ფინანობაში, სადღაც 24-25%-ამდე ადის. მონაცემების მიხედვით ჯამურად, მაგრამ არის ერთი რამ, რომ თუმცა ამაში არის თქოეუნდა ელემენტები კსელური, ესე იგი მარკეტინგისა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, განსხვავება არის ის, რომ ჩვენ ამავდროულად ხარ მეცილე, წილის ფლობელი რაიტაპსეც არ მოყარო და მოხვიდე და randomi arunda uh, chado uh, investireba da A crowd investingis kida, tskvat, eseki saxalxu da finanseba, mets ari tsitisi tsitqo, am am sistemit qtveba es qovelive <coughs> uh, mushova. Uh, ra skvozdevs eksa chveni, tskvat, ai ubravodros shevadoro, tsalian moklet. Uh, tskvat um, Skyward community. Skyward community aris mm, chve tsegam tkvit, ro uh, ai tavare ra aris, ras tvavazot bazars. Ki batono? უამრავ რამ არის ქვეყანაზე, მაგრამ შენ რა სწავაზობ? აი რა რისი რისი იდეოლოგია გაქვს? და საუბარი ეხება ისეთ კონ თადამედროვე ტექნოლოგიებს, ტრანსპორტის, სატრანსპორტო სისტემებს, ეს ის სატრანსპორტო ტრანსპორტის მოძრაობის სატრანსპორტო სისტემების გადაწყვეტა, ეს ის Skyward Community, კომუნიკეტი აკეთებს ამას. არს სოციალური გარანტიები. სოციალური გარანტიებში ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ ის შეტანილი თანხა, რომელიც ადამიანს აქვს შეტანილი, მას შეუძლია, რომ მოიཐხოვოს, თქვათ, დასრულების შემთხვევაში, თქვა, სიცით რა მე მინდა ჩემი თანხა დავიბრუნო უკან და იცით, თქვენ რომ არის სპეციალური მემორანდუმი, ეწერება იმას ხელს და კომპანია მას ძალიან სერიოზულად აღიქვამს, რომ თქვათ, რამოდენიმე სამი წლის შემდეგ, ესე იგი ეს ესე იგი დასრულების შემდეგ 3 წლის შემდეგ 3-დან 8%-მდე სარგებლით უბრუნებს უკან იმ თანხას. არის ესე იგი სხვადასხვა გამვითარებებია, ეს არის თქვათ მაგრამ თავારે რაც აქვს ამ კომპანიას, ეს არის თქვენ ფაქტობრივად, თქვენ ფაქტობრივად ღებულობთ ბიზნეს, აი ბიზნეს ტილიანად დასრულებული ბიზნესი, Skyword commodities-ის სახით. ჩვენ წეღან თქვით, რომ იგივე მეწარმე, რომელიც ქიოსაკის კვადრატში არის მეორე, აა, თქვათ დონე-დონეზე ინფრასტრუქტურაში. ყველაფერს თავისით ქვნის და თვითონ არის ჩართული. ბიზნესმენს ფაქტობრივად თავისი აწყობის საქმეს აკეთებს, ოღონდ ნუ ცოტათი, რა თქმა უნდა, იმთან შედარებით გამოთავისუფლებულია და თქვენ ამ დროს ხართ ადამიანები M4-ე კატეგორია რო არის M4m² იმის იმის ესე იგი ფაქტობრივად eb chart-ში და თქვენ ღებულოთ ბიზნესი, უკვე გამზადებული ბიზნესი. აა, ну, аk ერთი ასეთი კარგი ცნება მე მენდა რო זავიგეთ ხო, რომ მართლა უნდა იმუშაოთ რა, იმიტომ რომ ესე იგი ფული ვთქვათ, გამოიმუშავოთ, არამედ რომ ადამიანებს დაвихაროთ, და ფული თავისით მოვა. ხო, რატო არის ეს საუბარი? მე წეღან რო დავიצא ვთქვათ, ესა, შეხვედრასთან დაკავშირებით, devkit არის, რომ მე-14 ეტაპი სრულდება, დღე-დღეზე, ну, არ ვიცი, ეხლა შეიძლება სულაც ამ თვეში დასრულდეს. ყოველ შემთხვევაში ველოდებით უკვე. იცით თქვენ მე-18-ე ეტაპია და, ну, უნდა გადავიდეს მე-15 ეტაპზე. და ამ დროს თუ ჩვენ გვაქვს ქუ ჩვენ გვყავს და ყავს და აუცილებლად ყავს ასეთი ადამიანები ჩვენს ძირგულს ჩვენ ნაცნობები ჩვენი ახლობლები. უნდა ვუთხრა თუ არის ასეთი შესაძლებლობა. ჩვენ იმას თუ დავეხმაროთ. იცით რა, შესაძლოა მოდის ადამიანები და როცა ხვდება რეკომპანიაში ხვდება აქ, ისინი შემდგომში კი არ მოდიან იმისთვის რომ იცით რა, ეს სადმე მიყვანენ საჩამადებინე ფული. როცა ხვდებიან ამას რა სადაрис ის მადლიერია და გეუბნება რომ რა კარგია რომ მე დღეს რაუნდა მქონოდა, რა საშუალებაው დამქონოდა ისეთი რომ მე ცალკე ჩემი ბიზნესი, ჩემი ესე იგი აქციონერი ვყოფილიყავი, ინვესტორი ვყოფილიყავი და იმის საშუალება მომცემოდა რომ ჩემი ფული ესე იგი ასე დამებანდებინა და შემდგომში ესე იგი დივიდენტები და თქვათ ნუ სერიოზული მონაგები გამეკეთებინა. აი ამიტომ არის რომ ეს თანხა რომელსაც შემდგომში თუნდაც თქვენ მოყოლნ ადამიანსგან კომპანიათქვე ან უშურველად гадаიხდით იმ პროცესს, საშო ამულო პროცესს, ასე ვთქვათ. ის თანხა თავისით მოვა, ამიტომ არის ასე კარგად დათყომი და ესე იგი ძალიან სასიამოვნო. აა, მოვით მეგობრებო, აი ახლა მე მინდა ერთი თემატიკაზე გადავიდე. აა, მე იყო წლების განმავლობაში, ყოველ განმავლობაში მუშაობდი და მახსოვს, და ყოველ თვე დაყავს, ყავს, თახდა 30-40 დისცი. ნახაზის ტელეფონი ეგრეთ წოდებული როგორ ფუფუნებდა ტილებოდა და მე გეწვით ერთ რამეს რომ ყოველა ჩემი ახლობელი ნაცნობი მეზობელი სულ მაგ იმაში იყო რაი რამენარად ერთი ერთი ტელეფონი თუნდაც პარალელი რამენარად ამიტყი რამენარად მოგვეხმარა და ასე შემდეგ და რა თქო იცით თქვენ რომ პირდაპირ ბინები რო ქირავდებოდა, ნიქიდებოდა ეცერა მაშინ ასეთი რამ რომ ბინა ქირავდება ტელეფონი ан елево телепото сус ква пас იყო და ვიძა ჩოველები უტელეფონო ბინას აი იმხელა იმხელა ეს იყო მაშინ ну ახლა ფუფუნების საგანი როგორ უნდა თქვა კაცო ტელეფონი ყველასთვის არ შეიძლება იყოს მაგრამ ну дефицитში იყო და ჩვენ დღეს მივედით იმ დონემდე დაunta ძალიან კარგია უკვე რამოდენიმე ну 10 წელზე მეტი მაინცこういう შემთხვევაში რომ დღეს კომუნიკაციების სისტემა არ არის ასეთი სხვათა მიუწდომელი და დღესაც ახლა შევrow საუბროთ თუნდაც ამ პროგრამით და ვის არის ჩართული სხვა ქვეყნიდან პრيداპრეტერში ერთმანეთს უსმენთ და ვსაუბრობთ და ეს არის კომუნიკაციებში, აი რა გითხრათ, აბა ესე იგი რევოლუციული გარდატეხა მოხდა ამ 20-25 წლების მანძილზე. სასაულე რა მოხდა დღეს? წარმოდგენია და ხშირად ყოფილა ასეთი შემთხვევა э сейчас მეკობროვთან საუბარში ჩემი შვიდი შვიდი მეუნებო კი მა რომ რო არ ქონდათ ეს რაქויა მობილურიო რანაირად წxorობდით უკვე წარმოუდგენია წარმო ვერ წარმოუდგენია ახალგაზრდა თაობის თინეიჯერებს ასე ვთქვა რომ თურმე შესაძლებელი ყოფილა რომ შესულიყავი გას სალაპარაკო პუნქტში და საათებით დაلودებოდი შენს იმას რაქויა აა დარეკავს მე ბათუმისთან ვიყავ რაიიდან ვიყავ და Rustavelis prospekti, visro iqo, rakuya, da kavshi gamlobis shenoga. Khanakha nika saatobit qopi varto dagvereka ramenarat, ro ai tvat raga tsa informatsia gvetkwa ojaxchi. Ai aseti iqo, magra dges chven vart, nu, da es zalyan kargiya, katsobreoba, mesudi, nu, arvis. Zalyan magal donozda, magal tekhnologiyebze da es kommunikatsiis sferoshi es aris aseti mosakhirkhabet. Ta tu shevkheda chven mankanes avtomobilis, tvat შედარებას გავაკეთებთ. ფაქტობრივად შეიძლება მოდელი შეიცვალა, შეიძლება სიჩქარეები შეიცვალა, შეიძლება თუ დიზაინი შეიცვალა და ყებატო და კომფორტი შეიცვალა, მაგრამ ისეთი გარდამტეხი და ისეთი თქვათ, განსხვავებული როგორც იყო თქვათ იგივე ხაზის ტელეფონისა, ტელეგრამის, телеგრაფის შეშובეთა დღეს ამ гаჯეტებისა და თქვათ კომპიუტერისა, ლეპტოპის და ინტერნეტის ხანაში ეს დამრგვილად არ არის. თქვათ იყო ბანკანა რომელიც 30 წელიც იყო, დღეს არის გაუმჯობესებული თქვათ რაღაცნაირად კომფორტით пока фактопремват и диди исეთი განსხვავებულობა როგეთყრათ ძალიან ტექნოლოგიური არის ჩვენი ინვესტორები ჩვენ ჩვენ ესე იგი პირდად ჩვენ და ვინც გიზნეს და ვისაც ენდომება შემდგომში შემოსვლა შემოერთება ჩვენს თქვათ ამ კომპანიაში არის მეკობრებო თანამფრობელი სატრანსპორტო ინოვაციური ტექნოლოგიები. წარმოედგენდა თქვენ, რომ აა მომختار იყო ესეთი თემა, მოიგვიე Ford-ის, Mercedes-ის და BMW-ს აა თქვათ ფლობელებს ან დამარსებს, თქვათ აიცა მოდი და იყავის შენ ჩემი ჩვენი თანამფლობელი. ანუ და კომუნიკაციებში ხო საერთოდ აა ნუ ასეთი შეთავაზება რაღაცა მართლა ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ვერ მოხერხდა. ა მე წერამ აღნიშნე რომ მუშაობდით თუნდაც იმ სისტემაში მაგრამ არავის არ შემოთავაზებია ჩემზე რომ აი ჯეუსადი შემოდის მაგის შემოვიდა იქა ბილაინია თუ რაც არის და ისე რა თქვენ აქ მუშაობთ და მოდი იყავილი რა თქვენ ციყით რა განს აქცია თუნდაც შეიძლება კონდეთ რა განს საწეს ეტაპზე იაფია ეს ყველაფერი და თქვენ იქნებით თანამფロები ნამდვილად არ ყოფილია ასეთ შემოთავაზება და მე ვიცი რომ ჩემს რგვი ვარავის არ ყონდა მაგ შემოთავაზება ასე რომ ჩვენ ეს კომპანია Skyward Community, ნებისმიერი ადამიანს ნაცნობობს და უცნობს კი არა, ნებისმიერ ადამიანს, რომელიც გადაწყვეცს, რომ იყოს ამ კოლექტივის, ამ კომპანიის წევრი, ფაქტობრივად ის ხდება ავტომატურად თანამფლობელი საინვესტიციების, ესე იგი ტექნო ახალი ტექნოლოგიების თანამფლობელი. ეს არის ძალიან დიდი რამ, იმიტომ რომ ც- თქვენ გაჩვენეთ, გითხარეთ თუ რას ნიშნავს თანამფლობელობა, რას ნიშნავს ინვესტორიობა რა შემოწალევთან ასაუბარეთ და რამდენად გამოთავისუფლებულია თქვენი თქვა როგორც შრომითი უર્ტეთობა, ასევე დროის ფაქტორი. რა უნდა გაგაკეთეს ახლა, რომ გახდე ადამიანი თანამფლობელი? Там ძალიან კარგი შემოთავაზებაა, ხო? აა, უნდა გააკეთეს მარკეტინგული სისტემები არის, რაქויა, схема, ну, 4 ადამიანიდან तू шефнишь группс, გააკეთებს, втквац сам твиан biznes kegmas თუ როგორ онда ვთქვათ იმუშავოს და მიიღებს თქუათ რაღაცა იმ თან იცით თქვენ ახლა 5 დღე კიდევ 6 დღე არის ძალიან ისეთი კარგი კურსი ესე იგი კოეფიციენტი ასე რომ თქუათ شويه დისკონტს უეძახით მას და თქუათ მოხდება თქვენი მოწვეული ადამიანების მიერ ამ აქციების თქუათ ინვესტირება და შეძენა ну амас наამდვილად кетبوط რომ ძალიან დიდი шромас არ ჭირდება, უბრალოდ რა ესე იგი უ გასრავად კარგად დააგეგმა, ცოტა კომპეტენტურობა რა თქმა უნდა და სწორად მიწოდება ადამიანზე, სწორად მიწოდება თუ садепатиჟებიт. და აქედან შესაძლებელია რომ ნუ აკ პროცენტული თანაფარდობა როა, ე.ი. თქვა 50 დოლარი 5000 მანძილზე ის 315% 7.50 დოლარია და ნოვაკრი მოგება რამდენი რჩება თქვა თვის მანძილზე წლის მანძილზე და ასე შემდეგ. აქ საუბარია სხვადასხვა სხვადასხვა შენატანზე, თქვა 100 დოლარიანის იცით თქვენ ხუთიანი ხუთიანი განვადებებია და ამიტომ 100 100 დოლარიანის ესე იგი თვეში 100 დოლარის დროს თქვა 15 დოლარი არის თვეში მოგება თქვა 1000 დოლარიანის დროს 150 დოლარი არის ნუ აქ სამი თვის მანძილზე და ასე შემდეგ. ასე რომ თუ О, eseki am 4 ადამიანს, რომელიც ერთი გააკეთებს 50 დოლარიანს, თქვაт, пироби და 100 დოლარიანს. Eseki, 500 დოლარი, 1000 დოლარი, 2000 დოლარი, ისა, ну, 5 500-ზე რო გამრაოთ. და ამ შენატანებს, თქვენ ფაქტობრივად, სადღაც 800 დოლარს მეტი მხოლოდ რეგისტრაციიდან, რომ მოიწვეთ ის ადამიანები, ის დაgetChildren. და ეხლა მე მითხრა შევეხოთ თუ აი თქვა შეიძლებაობრივად აა ნუ რა მოხდება სხვა პერიოდის დროს. ეს თქვა კიოსაკის იმასაც შეიძლება უბრალოდ და ეხლა თქვა შევა შევადარო თქვა გვაქვს ჩვენ 1000 დოლარი. ნუ თავისუფალი თანხა ან და ساتھ ჩავდოთ 1000 დოლარი. აი კარგი შედარებაა ძალიან. და ესე იგი, Skyward community-ში ჩვენ სატრანსპორტო ესე იგი ტექნოლოგიაში ჩადების დროს, რას ვაკეთებთ და თქვაც რაღაცა სხვა სისტემაში თუნდაც ბანკში. ესე იგი, თუ ჩვენ Skyword community-ში ჩავდებთ 1000 დოლარს და ანალოგორურად ჩავდებთ 1000 დოლარს ბანკში. აი 22 22 წთ მაგადიცე არის მოწემული ეს ყველაფერი და აქ შეძარება არის სlovaketდან და მე კიდევ სხვა ქვეყნიდან შეგავადარებას გავაკეთებ. ინვესტიცია 1.40 нихна вsum 40000 цили გაქვთ თქვენ, ესე იგი, უკვე აქციებისა 40000 цილი 1000 დოლარად. აი, ჩავდეთ 1000 დოლარი უკვე სლოვაკეთში, ხო? და აღმოჩნდა, რომ ინფლაცია სლოვაკეთში 15% ანი არის. და 1000 დოლარი ფაქტობრივად, ფაქტობრივად ჩადებული შენ 1000 დოლარი გახდა нуцылис манძილზე გაყდა 850$. ინფლაცია განაპირობა. ეხლა აქ საუბარი არის ევროკავშირის ქვეყანასთან, სლოვაკეთთან. ეხლა ჩვენ თუ ავიღებთ აა იგივე ну აღარ მინდა თურქეთზე საუბარი, იქ გასასწავლი ინფლაციები მიდიოდა და ეხლა თლათ უბედურება დააწყდა თავს, მაგრამ საქართველოს ავიღოთ. ჩვენთან არის საუბარი იმისა, რო შეხედავს ადამიანები, ვა დოლარი गिरდა თქვათ 3.20, ეხლა ეს 2.60 реалурат როშ შევხედოთ ამას გამოდის თუ გამყარდა ხოლარ რეალურად მაგრამ მოდით კითხოთ ალბათ საკურთათ თავს ერთი წლის წინ თუნდაც იმ 300 3 და 4 რო იყო თუ 32 320 ლარით რო ვიყიდდით თქვა რაღაცა პროდუქციას დღეს ჩვენ ვყიდულობთ თქვა 260 ლარად იმ პროდუქციას მოდი თქვა მე არ ამგონია რომ ეს ასე იყოს Амитом эсэс არის ძალიან ნიშანდობლივი, თქვათ. Торе инфляция განისაძfromRGBივით, თუ რა კედვითი უნდა არი აქვს იმ შენს ვალუტას, თქვათ. შენს ეროვნულ ვალუტას, თქვათ ამ ეტაპზე, თქვათ ლარი. აქ საოპარია სlovaკეთზე, ხო? 2 წლის წინ, 3 წლის წინ 100 ლარით ადამიან რო შედიოდა, თქვათ ბაზარში, მაღაზიაში და დღეს რო შედის იმ 100 ლარით, რომელიც არის გამყარებული თვითcos მაშ რო 100 ლარით იყიდა პროდუქტს, დღეს უნდა იყიდოს ისე, რომ მინიმუმ, მაქსიმუმ 80 ლარად. Ну, სამი წილის ძინადელი, 4 წილის ძინადელი ავიღოთ, ხო? მე არ ამგონია, ვიდრე ჩვენ ყველას გვიხდება ყოველდღიური რეჟიმში თუ არა, ну, ხშირად შესვლა მარკეტშიც, ბაზარშიც, სხვა სხვა, თქვათ. და არ ამგონია, რომ სამი წილის ძინადელი 100 ლარი э дغهванделе 100 лари имадзе უფრო მეტი მყარია ვიდრე ماشინდელი. პირიქით, შეიძლება თქვათ. აი, ასე არის, მეგობრებო. э ჩვენ წეგან თქვით 110 ლარმ დასაწყიში რო танხის დაბანდება, танხის შეტანა სწორ მიზნობრივ პროექტში, ეს არის უმთავრესი ბიზნესმენის ბიზნესისტვის. როგორ сад ჩადო ეს თქვათ დაფინანსება. იმიტომ რომ ის კატაკლიზმები რომელიც ხდება so plus es ekonomiyuri mm -hmm. garemodan gamundinare pandemiyav tkvit da martlatsro zalyan bevri ram shetsvala am pandemiyam tavist droze tkoinsis turizmnis sektoriizmisi sektoris saytots chamosar am sopodovshe is orizpes manze sa transporto ais tvitrunavile ar daprenavden zalyan didi katastrofebis sinatsavi da zalyan bevri zalyan didi er, tvkat um, uh, dargebi faktoprobovat kakortda igve sarestorn domash droz gasartobi э вот как бизнеси, рассац ërkva, эсеге, ну, концертеები და ძალიან დიდი დიდი танხა, მაგ ერთ-ერთი უზარმაზარი танხა მდის show show business-ში, საერთოდ სულ სკალაბით, მაგრამ ფაქტობრივად ეს იმ პერიოდში იყო აბსოლუტურად ნულოვანი. Так аметом, скоро инвестореба ყოველთვის არის სულ საქმეში, უმთავრესი ადამიანები, ბიზნესმენები კიდევ ერთხელ დაფიქრდნენ, რომ აი თქვაத் თანხა ساتھ როგორ მემართულებაში წავიდეს. აი ბანკთან მემართებაში ვამბობთ, ბანკშიც აღმოჩნდა, რომ თურმე ფლატის არ ყופილას აქვს, ნუ ინფლაცია. შე კი გაქვს 1000$ და მოქცა 1000 რაღაცა პროცენტით, მოქცა 1100 თქვა წლის ბონს. ნუ იმ 1100$ იმ სlovaკეთში და მე აღარ ვიზადებ საქართველოსში. იმას აღარ ყიდულობს, რასაც შეტანის დროს რო ყიდულობდა. და იქ არის თქვა რაღაცა 15% ინფლაცია, ჩვენთან არის ალბათ ту вицпит реалурат упо მეти. Эхла, рату თქვი ეს მაგალითი. ამ დროს ჩვენ გვაქვს და კომპანიას გვთავაზობს ჩვენ ა აქციებს, რომელიც კაცობრიობისაც არის საჯირო. ეს არ არის ლოკალურად თქვა და მარტო საქართველოსთვის, რაღაცა იტალიისთვის, ესპანეთისთვის ან ყველას ჭირდება. აი, როგორც წეღაც ჩვენ мобилურ კავშირ კავშირგაბონოაზე ინტერნეტზე ვისაუბრეთ და სხვა სხვა კომუნიკაციის საშუალებებზე და რომელიც დაჭერდა ალბანიზაციას ვერ გააკეთებს ვერავინ. ის ალბანეთის ძეს უკვე გამვითარებული ქვეყანა. იმიტომ რომ ეს სოფლიო სამყარო ერთმანეთთან დაკავშირებული და ამიტომ ესეთი ძარგი, რომ შესაძ ჩვენ ვამბობთ და აქციები შეძენა, აქციონერად მეწილეთ ყოფნა, ეს არის ძალიან ძალიან საშორის საქმე და აი მილიარდელი არის ერთ-ერთი ინვესტორი უირო ბაფეტი რომელიც ამბობს რომ ადამიანებს ესე იგი ყველაზე მეტად ჭირდებათ რომ ესე იგი უნდა იყიდონ აქციები პირველი კლასის კლასის კომპანიებში იმიტომ რომ ის მისი თანხა და მისი ღირებულება ყოველთვის ყოველთვის საჭიროებს მე მინდა გითხრათ და კიდევ ერთხელ გავუსვა ხაზი რომ ჩვენ mogweza sasasholeba kartulj gubs ukve uh, 2017 zlitan vart uh, am um, kompaniashie uh, dnes bevri ram gaviaret nadvilat magram tsen siamakitat shegvizlia vtkatro zalyan bevri zalyan bevri adamianebi tsen sgvardit kopii adamianebi ertat vints mogdivart ukve esleebi zalyan didi eseki sasasholebebis ფლობელები არიან. და სულ მალე დადგება დრო, შესაძლოა უკვე რეალობაში, თქვათ, მოხდება ამ პროექტის განხორციელება და ჩვენ დავძლოთ შეგვეძლება, თქვათ, რომ თავის დროზე ძალიან სწორე, ძალიან ნორმალური არქივანი გავაკეთეთ. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ შევიკრიბოთ შაბათს 4 საათზე, თუ შეგიძლიათ ის აშენოთ. састому рамадан танамедрове ძალიან დიდებული застомуა са კონფერენციო დარბაზში აა ჩაბავ ძანდება ბატონი フრანტიშეკ სოლარი შევხდეთ მას ნახოთ სიახლეები პირველ ერთ-ერთი პირველი პირიска დირექტორ და საბჭოს წევრია ეს ადამიანი თუ რა გეგმებია რა ხდება რა პერსპექტივები აქვს და მე ჯერ არო ძალიან დიდი პერსპექტივები აქვს და ამის შემდეგ ამის შემდეგ ნამდვილად რო ისევ და ისევ ერთი ახალი ტალღა დიდი ინვესტიციების დაც ამ საქართველოში. სხვათა შორის მე მეკითხა თუ ყველა ჩვენი შეხვედრების შემდეგ როდესაც ჩვენ უცხოეთში დავდიოდით და აგიგეთხარეთ რომ საქართველოში იყო ერთი დიდი სემინარი საქართველოს მასშვეთ თურქობები სადღაც 23 ქვეყნიდან იყო ჩამოსულები ევროპის ქვეყნიდან ინვესტორები. ყოველთვის ეს ასეი აისახებოდა შემდგომ devkit ინვესტიციებზე და შემოსავლებზე. ამიტომ გისურვებთ ყველას შვიდობიან საყამოს, ღამეს. აიხლაც შეიძლება, ნუ აიხლაც უკვე გვიან არის, მაგრამ ხვალიდან შეიძლება და ზეგე რომ უკვე ფაქტობრივად გადაურეკოთ, შევეხმიანოთ ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს მეგობრებს, რომლებსაც არიციან, მაგრამ ვინც რო არის პარტნიორი, მათ აუცელებლად და უთხრათ, რომ ჩამობძანდნენ, მოვიდნენ, ვინც ვერ მოახერხებს, იმას ჩვენ შეიochondთ პირობას რო თქვათ ზუმის მეშვეობით და შემოჩანაწერები იქნება კიდე იმის მეშვეობით ჩვენ ასე იგი დაუკავშირდეთ და გავაგებინოთ ყოველები ის სიახლეები რომელსაც დიდი იმედი მაქვს დიდი იმედი მაქვს რომ ფატეს შეკი ბატონი ფრანჩი შეკი შემოგვიტანს და ჩვენ ერთად მიმშველებთ დავას კარგად დაანდებოთ მშვიდobian ღამეს გისურებთ და მოვალ შეხვედრამდე